მთავრობა საფრთხეს უქმნის ევროპულ გზას. ევროპარლამენტარების გამოხმაურება რუსულ კანონზე და ირაკლი კობახიძის უმძიმეს განცხადებაზე. ეს ხდება საქართველოს მოქალაქეების ხარჯზე, რომლებმაც არაერთხელ დაამტკიცეს პროევროკავშირისეული ფასეულობების ერთგულება. ვიმედოვნებთ, რომ უცხოური აგენტების კანონპროექტი არ გავა და საქართველო ისევ გახდება დემოკრატია. ევროპელი დეპუტატებისთვის შემაშფოთებელია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადება იმის შესახებ, რომ 19 აპრილის შეთანხმების მიზნის მიღწევის შემთხვევაში საქართველოში რუსული ტანკები იდგებოდა. ლუკა ხაჩიძე მუშაობს ამ თემაზე და გაგოცნობს ევროპარლამენტარების შეფასებას. გისმენთ, ლუკა. დიახ, აბსურდ და ავადმყოფურ ლოგიკას უწოდებენ ევროპარლამენტარები კობახიძის განცხადებას, რომლის მიხედვითაც შარლ მიშელის შეთანხმების მიზნების მიღწევის შემთხვევაში საქართველოში რუსული ტანკები იდგებოდა. ევროპარლამენტარები ტვიტერზე აზიარებენ კობახიძის ამ განცხადებას და წერენ, რომ ქართული ოცნების თავმჯდომარის ეს დეზინფორმაციული კონსპირაცია დამღუპველია საქართველოსათვის. ოცნებამ, როგორც ჩანს, გადაწყვიტა, რომ ამერიკის და ევროკავშირის ჩართულობით შექმნილი დოკუმენტი, რომელსაც თავად მოაწერა ხელი და შემდეგ ანულირებულად გამოაცხადა, გამოიყენოს ანტიდასავლური რიტორიკისათვის. სხვაგვარად ვერ აიხსნება ის, რომ პარტიის თავმჯდომარე ტყუის იმ შეთანხმების შესახებ, რომელიც პოლიტიზებულ მართსაჯულებად აღქმულ საკითხებზე რეაგირებას, ასევე საარჩევნო და სასამართლო რეფორმებს გულისხმობდა. ამ ავადმყოფურ ლოგიკას მიუყვები, ევროკავშირში გაწევრიანება დაანგრევს საქართველოს და მის ტრადიციებს. რაღაც სერიოზულად არასწორია ამ ტიპის ქართულ პოლიტიკაში. ირაკლი კობახიძეს აბსურდის განსაკუთრებული ნიჭი აქვს, თუმცა ეს ნიჭი შეიძლება დაეხმაროს ოლიგარქის ბედნიერების შენარჩუნებას, ის საქართველოსთვის დამღუპველია. სამარცხვინოა ხელისუფლება, რომელიც ამტკიცებს, რომ საქართველოს ევროპულ მომავალს მხარს უჭერს და ასე არ იქცევა. ეს ქმედებები, ისევე როგორც ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების კანონი, დემოკრატიულ ღირებულებებზე თავდასხმაა. საქართველოს ხელისუფლება დიდ საფრთხეში აყენებს ევროპულ მომავალს, რომელსაც მისი ხალხი ითხოვს. არჩევანი მარტივია. პარლამენტმა უნდა გააუქმოს რუსული სტილის კანონპროექტი უცხოელი აგენტების შესახებ და სანაცვლოდ სერიოზული პროგრესი განიცადოს ევროკავშირში კანდიდატურისკენ. საქართველო ევროპაა. როგორც მოისმინეთ, დემოკრატიისაგან უკან დახევად ფასდება ევროპარლამენტარების მხრიდან რუსული კანონით. საზოგადოების მეტად ინფორმირება და პროტესტი, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთა თქმით, სტრატეგია ამ რუსული კანონის წინააღმდეგ უნდა იყოს ასეთი: ყველამ უნდა გაიგოს, რომ ის არ შეეხება მხოლოდ საზოგადოების მცირე ჯგუფს, არამედ საბოლოო ჯამში აისახება ყველას ცხოვრებაზე, რადგან დააზიანებს ქვეყანაში დემოკრატიას, გააქრობს დამოუკიდებელ ხმებს და ძირს გამოუთხრის ევროინტეგრაციას. ევროინტეგრაცია კი ნამდვილად არის ის, რაც საქართველოს მოქალაქეების უმეტესობას სურს. ეს იმოქმედებს ჩვენს მომავალზე, იმოქმედებს თითოეული ჩვენთაგან ეს ევროპულ მომავალზე და ამას ეკრნება ძალიან ნეგატიური გავლენა ჩვენი მომავალი თაობის კეთილდღეობაზე. აქედან გამომდინარე, საქართველო ეხლა იმყოფება გადამწყვეტ მომენტში. საქართველოში დემოკრატიული ფასეულობები არის შეტევის ქვეშ. საქართველო უკან იწევს, უკან მიდის თავის განვითარების გზაზე და შესაბამისად ეს არ უნდა დაუშვათ იმ ადამიანებს, ვისაც გვანახულებს ამ ქვეყნის მომავალი. ასეთი კანონები აღვივებენ სიძულვილს, აღვივებენ გაუტანლობას, ეჭვიანობას და უთიერ დაპირისპირებას და გაახლეჩვას საზოგადოების. ამიტომაც ვაპროტესტებ ჩვენ ამ კანონს და მივაჩნიან, რომ ეს კანონი არ უნდა მივიღოთ. ეს კანონი, გარდა აი ამ რისკების, რაც გითხარით, დაპირისპირების ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, ბუნებრივია. რატომ ხო კითხვა დაისმინე? იმიტომ რომ ეს კანონი არ არის დემოკრატიული კანონი. ამის ყველა კი არ ამბობენ, რაღაც რუსული კანონია, სულისკვეთება, გარკვეული სტრუქტურა, იდეები, ხო ისეთივეა ამ კანონში, კანონპროექტში, უფრო სწორედ, როგორც არის რუსულ კანონში. მედიის და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ კანონპროექტებს საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის კომიტეტებმა, როგორც ისეთ, მხარი დაუჭირეს. ორ შაბათს კი უკვე კანონპროექტებს იურიდიულ კომიტეტზე განიხილავენ.